გორში ფერადი ზებრა გადასასვლელები გამოჩნდა. გორის ახალგაზრდული მოძრაობა დროას ინიციატივით ქვეითთა გადასასვლელები მხატვარმა აკაკი მარღიშვილმა მოხატა. პროექტი გორი, სუფთა და უსაფრთხო ქალაქის ფარგლებში ხორციელდება. შოთა სადაღაშვილი დეტალებით. ფერადი ადრე მქონდა დაგეგმილი და თავის დროზე რომ მიგვეყონდება ართვა გორში მთელ საქართველოში პირველი განსხვავებული ზებრა გადასასვლელი იქნებოდა სამწუხაროდ დაგვიგვიანდა მაგრამ ჯობს გვია მიდრე არაზრდა თევზების ზღვაში და ჭიამაიები მიწაზე გორში ახალი ზებრა გადასასვლელები გამოჩნდა სტალინის და ამილახვრის ქუჩებზე ქვეითა გადასასვლელები მხიარულ ფერებში პროექტის გორის სუფთა და უსაფრთხო ქალაქის ფარგლებში მხატვარმა აკაკი მარღიშვილმა მოხატა პროექტს ახალგაზრდული მოძრაობა დრო ახორციელებს, რომლის წევრებიც ზებრა გადასასვლელების მოწყობაში თავადაც იღებდნენ მონაწილეობას. იმედი მაქვს, რომ ეს იქნება დასაწყისი იმის, რომ სხვა ბევრი მსგავსი აქციები გაკეთდეს და სხვა ნებართვებიც უკვე უფრო შედარებით იოლად იქნება გაცემული, რაც მიმართულია, რა თქმა უნდა, მას თქვა ცნობიერების ამაღლებისკენ და ქალაქში ყოველდღიურობის გაუმჯობესებისკენ. მოხატული ზებრებით ფალსუხარია მოკლედ ზებრა გადასასვლელებმა გორის მაცხოვრებლებისაგან მოწონება უკვე დაიმსახურა მათ იმედი აქვთ რომ მსგავსი აქტივობები ხელს შეუწყობს მოსახლეობის უსაფრთხოებას და დღეის მერე მძღოლები ქვეითებს გზას დაუთმობენ მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე რომ ხალხისთვის უსაფრთხო ხდება და მომწონს ის რომ უფრო მომხიბვლელი ეს მოხატული მნიშვნელოვანი არის რა თქმა უნდა მეტყეს ბავშვებისთვის და უსაფრთხოების ზომებისთვისაც რა თქმა უნდა, როცა მეტყვის ბავშვები მარტო დადიან სკოლაშიც და საბავშვო ბაღებშიც თავისუფლად რო გაუშვან. ზებრა მნიშვნელოვანია ხალხისთვის, ეს არის მათი უსაფრთხოებისთვის გაკეთებული, რომ უსაფრთხოდ გადმოვიდნენ გზებზე. კი, როგორ ძალიან ლამაზია გამიხარდა ზებრა დავინახე გორში და მეტყვის ახალ კანონი შემოიღეს, რომ ზებრას თუ აგადო ხო დაგაჯარიმებენ. ხშირად გვეკითხებიან ამის შესახებ, ანუ წერენ Facebook-ის გვერდზეც, რომ ეს არის ბოლო, კიდევ იქნება თუ არა, უნდათ რომ ჩაერთონ. ჩვენ ამ პროექტის ფარგლებში ეს ორი ზებრა გადასასვლელი ჰქონდა, ამ ორი ზებრა გადასასვლელის მოხატვა დაგეგმილი. თუმცა, თუ მოქალაქეებისგან იქნება მოთხოვნა და დადებითი გამოხმაურება მოყვება ამ ყველაფერს, ვეცდებით, რომ ჩვენ მოვიძიოთ სხვადასხვა საშუალებები იმისთვის, რომ ქალაქში იყოს სხვა მსგავსი გადასასვლელები. ამ ეტაპზე გორში სულ ორი ფერადი ზებრა გადასასვლელია. სამუშაოები შვედეთის განვითარების სააგენტოს და ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის ფინანსური მხარდაჭერით განხორციელდა.